სოსო ჯინჯიხაშვილის უკვდავ საკუფად ნიუ-იორკში ქართველ ებრაელთა სალოცავიც იგმარებდა. მან უდიდესი წვლილი შეიტანა როგორც არქიტექტორმა და მხატვარმა განფორმებელმა ამ უფლის სახლის შექმნაში. იქნებ მართლაც ნეტარ ხსენებული რაბინის ბატონ ბინიამინ ჯანაშვილის ლოცვამ და სიტყვებმა მიიყვანა იგი ქვინცის სალოცავამდე. ზურამის ლოცვაში ნათქვამმა როდესაც გაიზრდები აუცილებლად რამე გააკეთე ლოცვისთვისო. 12 წლის ბიჭუნა თავზე ხელდადებულმა დალოცა რომ შეიტყო ხატვით იყო იგი გატაცებული. თემის ლიდერებმა ლოცვა კურთხევა მიიღეს ლუბავიჩელი რაბის მენახემ მენდელშნერსონ შლიტერისაგან, აგრეთვე საქართველოდან ისრაელში ამოსულ ებრაელთა მთავარი რაბინის რაფაელ ელაშვილისაგან. ხოლოდ მაშინღა შეუდგა ამ ძეგლზე მუშაობას მხატვარი სოსო ჯინჯიხაშვილი. მშენებლობა უკვე დაწყებული იყო, საჭირო გახდა ბევრი რამის შეცვლა, დარღვევა და გადაკეთება. ქვინცის ქართველ ებრაელთა სალოცავი თვალსიტაცებს თვითმყოფი ეროვნული იერით, თავისი სიდიადით, შვიდ ხაზთა ჰარმონიულობით, სიმკვრივითა და ზესტრაფი სიმსუბუქით. შესანიშნავად არის ათვისებული დარბაზის სივრცე. ყველაფერი მხოლოდ შვების მომგვრელი ლოცვის აღსანელადაა გამოზომილი. ადამიანის მზერა მიმართულია წმინდათა წმინდისაკენ, არონა კოდეშისაკენ, რომლის ღია მოვარდისფერო მარმალოში შესრულებული კომპოზიცია გაშლილ სეფერთორის გრაგნილს ასოციაციას იწვევს. ორ სართულადაა განლაგებული სარკმელვიტრაჟები. თითოეული მათგანი თემატურად დაკავშირებულია ერთ ისტორიასთან. თითოეულის სახელწოდება მრავალის გმელია და შთამაგონებელი. ათი მცნება, იერუშალაიმი, პატრიარქები, ფურიმი, პესახი, იომ კიპური, სუქოთი, ხანუკა. არონა კოდეშის თავზე აღმართული მონუმენტური ვიტრაჟი თორა ორ, ანუ თორა სინათლე კი საოცარ ამაღლებულ განწყობილებას უქმნის ხელოვანსა და შუქსფენს თავად მხატვრის მთელ ჩანაფიქრს. ვიტრაჟის კომპოზიცია აგებულია ხუთი ვერტიკალური ზეაღმავალი სვეტისა და შვიდი ჰორიზონტალური რიგისაგან. ყოველი დეტალი შესრულებულია მღერადი პლასტიკითა და დარბაზში თითქოს პოლიფონიური მელოდიები იღვრება. თითქოს ჩაგესმით დავითის ქნარის ხუთიური ჟღერა. უფაქიზესი ჰანგები გალობათა გალობისა.